Irakli Alasanias, moulodneli inițiativa opoziției, erti candidatis garșemo gaertiane, bișesahe opoziția și ganshoa bulișe pa sebe, bismize zihteba. Aliansis lideri romul mați, merobisa cutari candidaturis da saheleba, colas da astro, dres ertian candidatura de saubrovda, marjanișfilis teatri, levan gacecila de stanertat cideba. Aliansii საქართველოსთვის ლიდერი აცხადებს, რომ მისი გუნდი საერთო კანდიდატზე შეთანხმებისათვის ყველაფერს გააკეთებს. Ირაკლი ალასანია მოლაპარაკებისათვის მზადაა. Პოლიტიკურ გაერთიანებაში შემოვალი სუბიექტები ლიდერის პოზიციას იზიარებენ. Პრაიმერის ინიციატორი პარტიები კი თვლიან, რომ ერთიანი კანდიდატის გამოვლენის ერთადერთი გზა სწორედ პრაიმერია. რედისონის მოამბის სტუდიიდან თემას ქეთევან ბოჯგუა განაცხადებს. Opoziției გაერთიანების იდეაში განსაკუთრებით ახალი არაფერია, თუმცა საინტერესოა ვინ გამოდის ამ იდეით. Ეს არის ირაკლი ალასანია, ადამიანი, რომელმაც მერობის კანდიდატურაზე საკუთარი თავის დასახელებით თავის დროზე ფაქტობრივად ჩაშალა ამ გაერთიანების იდეა. Ახლა ის აცხადებს, რომ საჭიროა ოპოზიციის ერთიანი კანდიდატი და ამას აკეთებს ლევან გაჩეჩილაძის მოძრაობასთან შეხვედრის შემდეგ. Camerepta Irakli Alasania da Levon Gacecilaze ertad Redisonis Khmauriani shekhodris shemdeg ar gamochenilan. Ramdenime tviani pauzis shemdeg ori lideri shekhodra shemtkhovit irom ariqo Alasanias komentarit maleve dadastunda. Aliansis lideri romelmat sakutari kandidaturis dasakheleba tavis droze qolas daastro molodnelat ertiani opozitsiuri kandidatis autsileblobaze alaparakda. Saerto mizani aris ertiani politikuri zala, ertiani kandidati da ese gasvla archevnebshi. Ai amaze midis politikuri konsultatsiebi. Alasanias poziția ikve gaiziara da dafixira Levan Gacecilaze mat sazogadoebrivi mozdraobis lideri sakutari kandidatura ar dausakhelebia, tumtsa daadastura rom sva opozitsiur zalebtan ertad archevnebis mogebas apirebs. Alian mishnelovania ertoba da erti kandidati. Es ari garantirebuli gamarjeba. Ertiani kandidati gaimarjebs. Aliansis poziției moulodnel sulebas misi წევრები ხალხის ნებას უკავშირებენ. Პოლიტიკოსები, რომლებიც ბოლოდრომდე პრაიმერის იდეას კატეგორიულად აკრიტიკებდნენ, დღეს ამას აღარ გამორიცხავენ. Კატეგორიული ტონი შეცვალეს ალიანსის წევრებმა კანდიდატურასთან დაკავშირებითაც. Alianța scăpă de tavisi politicuri zâle vișeama vari, romelas tavisi lideri da candidati gama cu ete. Ei s-a tăiat unde își xalchis gada s-a tăiat de vinic nevoie certiani candidati. Tău bari ai mazerom Levan Gacecila de șaiz leba gătă se certiani candidati ram netișe. Îți dă consultație mi-u din arăt jur nu găuțrat mă ulen nevoie. Uco gans xalchul gama cu ete bule băsa pixire f salianța arciune vișeam gom scenar tânda cavșire bitaz. Certiani opozițiuri prontis gax nici de aromul s-a Levan Gacecila de uco ram deni metui axmo anef stres arcialianța este urmă magamori stres. Cioni politicuri ბრძოლის არსენალში ეს საშუალება იყო და კლავინდებურად რჩება, მაგრამ აქცია არ უნდა იყოს თვითმიზანი. Როგორ? აი ეს ჭრელად ბევრი ხალხი მოვა და ოპოზიცია გაიმარჯვებს. როდესაც თვითონვე დაინახავენ რამდენი ხალხი უჭეს პირდაპირ გამოიტანენ და დადგამენ სხვა უშნაველზე და არჩევნების წინ მოვიგებთ არჩევნებს მინდა გავაფრთხილო ხელისუფლება. მასშტაბში მინდა ეცათარიანება ამაში ორიზე არაც აქვს ხო? Ახალი პოლიტიკური თამაშის დაწყების შესახებ ეჭვმრეწველების ლიდერს გაჩეჩილაძისა და ალიანსის იდეების დამთხოვის გამო გაუჩნდა. Რომელია მატჩი მთავარი მოთამაშე ზურაბ ყემალაძე ჯერ ვერ აკონკრეტებს და ალიანსის შემოთავაზებულ ერთობაში მონაწილეობასაც საეჭვოდ მიიჩნევს. ყველა პარტიას აქვს თავისი მიზნები და თავისი ამოცანები და ყველას მიაჩნია რომ თავისი კანდიდატი ყველაზე უკეთესი კანდიდატია. არარეალურად მიაჩნიათ ერთიანობის იდეა საპარლამენტო ოპოზიციის წევრებსა და მერობის დამოუკიდებელ კანდიდატ ნიკა ივანიშვილსაც. Ვერ წარმოვიდგენია თქვათ ნოღაიდელის გუნდი და თქვათ ალასანიას გუნდი როგორ შეთანხმდებიან საერთო კანდიდატზე. Აბსოლუტურად სხვა წყალგამყოფია უკვე და წყალგამყოფი გადის რუსეთსა და დასავლეთზე. Იარ რიყების მიყელება ოპონენტებისათვის რომ ვიღაცა უფრო პროდასავლურია, ვიღაცა უფრო პრორუსულია, ეს არ არის. პოტენციური პარტნიორების კატეგორიებად დაყოფის იდეა არ მოსწონს კონსერვატორების ლიდერსაც კახა კუკავასთვის თუ ალიანს ერთიანობას თუ სხვა პარტია საგარეო პოლიტიკურ კურსთან შეგუება მოუწევს, თუმცა კონსულტაციების დაწყებას პრაიმერის ინიციატორები ჯერ აჩქარობენ. Ლევან გაჩეჩილაძის კანდიდატურა არ დგას, თუ ლევანის კანდიდატურა დადგება ჩვენ ამას განვიხილავთ. Რაც შეეხება სხვა რომელიმე კანდიდატურას ჩვენ ამას არ განვიხილავთ, როგორც დავუშვათ პრაიმერის გარშე შესათანხმებელ კანდიდატურას. არსებობს თუ არა ოპოზიციის ლევან გაჩეჩილაძის გარშემო გაერთიანების გეგმა ეროვნულ ფორუმში შეფასებისგან თავს იკავებენ. თავად ფორუმი არჩევნებთან დაკავშირებულ არც ერთ გაერთიანებაში მონაწილეობას არ აპირებს. ლიდერის შეცვლის ხარჯზე გაერთიანების იდეა არ მოსწონთ ლეიბორისტებსაც. უნდა იყოს ერთიანი ფრონტი შექმნილი, უნდა იყოს ერთიანი ლიდერი ჩალანათელაშვილი. ერთიან ოპოზიციურ კანდიდატზე კონსულტაციებს ალბათ დაიწყებს. Ყველის პოლიტიკური ძალები, ვინც არჩევნებში იყოს მონაწილეობას, ფორუმი არაპირებს არჩევნებში მონაწილეობის მიღებას. მათ, ვინც არჩევნებში მონაწილეობას აპირებს, ალიანსი კონსულტაციებზე ეპატიჟება. უახლოეს მომავალში ალასანიას გუნდი საზოგადოებას გაერთიანების საკუთარ ფორმულას შესთავაზებს.
Rogori ikneba alianses formula dauchern tu ara mkhars kolegebi es uka tvis bolomde gaxteba tsnobili jerjerobit primeris initsiatorebi pozitsias artsulian Salome Zubabishvilsa da Nino Burjanadzeski sakutari mosazreba jera daufiksirebiat. Didi madloba Keti Ketevan Bojgua saubrobda Redisonis Moambi studiidan.